¿Qué le pasa a alguien si rompe la regla del silencio? Pues en los barrios más bravos, más tremendos de estas partes locales, pues el que rompe las reglas del silencio le toca desaparecerse o no desaparece. Todo lo que hacemos en la calle es por nuestras familias. Cada miembro de la pandilla está listo para matar por la pandilla. Ahora tengo 45, pasé 21 años de mi vida en la cárcel. La cárcel es mi casa. კოლუმბიის დედაქალაქი ბოგოტა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე საშიში ადგილია. აქ წელიწადში 1100-ზე მეტი მკვლელობა ხდება. მკვლელობათა 30% ადგილობრივი ბანდებისა და კარტელების მიერ არის აღსრულებული. Ciudad Bolívar. ბოგოტას ამ უბანზე უფრო სახიფათო დასახლება დედამიწაზე მხოლოდ რამდენიმე. ქალაქის ეს ნაწილი ნარკოდილერებით, მკვლელებით, სუტინიორებით, მეძავეებით, გამტაცებლებითა და ბანდიტებითაა სავსე. 8 მილიონიან ბოგოტაში 30-მდე მსხვილი პანდია, ანუ ბანდა ოპერირებს. ზოგი ნარკოკარტელებს ემორჩილება, ზოგიც გარკვეული ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ ემსახურება. Los Satanás, Costeños, El Tren de Aragua, Los Boyacos, Los Paisas. ეს მხოლოდ მოკლე ჩამონათვალია. მსგავს ბანდებში შემავალი სრულუფლებიანი წევრებისთვის მკვლელობა, გატაცება, გაყაჩაღება, არათუ სირთულე, არამედ ხშირ შემთხვევაში პრესტიჟისა და სიამოვნების მომტანი საქმიანობა. გამარჯობა, ჩემი შემდეგი მიულინება და შესაბამისად გაჩერება კოლუმბიის დედაქალაქი ბოგოტაა. საქმეებს უკვე მოვრჩი და შემიძლია მშვიდად გადავერთო იმ ამბავზე, რომელზეც ოდნავ მოგვიანებით დაგელაპარაკებით. შესავლის წყალობით ალბათ მიხვდებოდით, რაზე მსურს ყურადღების გამახვილება, ვაპირებ ერთი დღე ადგილობრივ ნარკოკარტელთან ერთად გავატარო. მოვინახულო ის ადგილები, კლუბი, სივრცეები, სადაც ლამის ყოველდღე ადამიანებს კლავენ და ანაწევრებენ. შევუერთდე ახალგაზრდებს, რომელთა სიცოცხლის ხანგრძლივობა მხოლოდ 22-27 წელია. სიკვდილის მიზეზი ნარკოტიკების ზედოზირება, პოლიციელის ტყვია, ბანდ ფორმირებებთან დაპირისპირება. ამ ყველაფერში როუმინგო დამეხმარება ქართული კომპანია, რომლის წყალობითაც თქვენ შეგიძლიათ მსოფლიოს 190-ზე მეტ ქვეყანაში გქონდეთ წვდომა ინტერნეტზე. როუმინგოსთან ერთად არ დაიკარგებით. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ, დააკომენტარეთ ვიდეო, დაეხმარეთ YouTube ალგორითმს, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა დარწმუნებული ვარ, უკვე გაინტერესებთ. როგორც ჩემი ანონიმური რესპონდენტი ყვება, ციხე მისთვის მეორე სახლია. რაც პრინციპში არ არის ალბათ ყველაზე ცუდი ვარიანტი, იმიტომ რომ აქ საპყრობილეში ყოფნა ხშირ შემთხვევაში ცოცხლად დარჩენის ერთადერთი საშუალება. სანამ მსოფლიოს ამ ნაწილში ჩამოვიდოდი, დიდი ხნით ადრე ვიცოდი ამის შესახებ, შესაბამისად აქტიური მომზადება დავიწყე. იმიტომ რომ ეს ქალაქი მახეებითაა სავსე, ამაზე მოგვიანებით, შესაბამისი მომზადების გარეშე ძალიან გაგიჭირდებათ. მით უმეტეს მარკი, მით უმეტეს გარეუბნებში. როგორც უკვე გითხარით, კოლუმბიაში ჩამოსვლამდე დიდი ხნით ადრე დავიწყე მზადება. ძირითადი აქცენტი ადგილობრივი ნარკოკარტელების შესახებ ინფორმაციის მოძიებაზე გავაკეთე. ყველაზე გავლენიანი მაინც კალის ნარკოკარტელია, თუმცა ბოგოტას პანდიებიც ძლიერდებიან. ამ ადამიანებთან ხუმრობა ნამდვილად არ ღირს, ისინი ძალიან საშიშები არიან, მიუხედავად იმისა, რომ შორეულ პერსპექტივებზე ორიენტირებულ გათვლებსა და მიდგომებს არ ეყრდნობიან. ისინი ძირითადად იმპულსებითა და ინსტინქტებით მოქმედებენ. მოკლედ, იმდენი ინფორმაცია მოვიძიე ადგილობრივი ნარკოკარტელების შესახებ და იმდენ ადამიანს ვესაუბრე, რომ თავისუფლად შემიძლია დღეს გითხრათ, რამდენ ადამიანს კლავენ ნარკოკარტელები, რამდენია მათი შემოსავალი, რა შეიარაღება აქვთ და ვისთან თანამშრომლობენ. თუმცა მიუხედავად ამისა არ უნდა დაუშვე ის შეცდომა, რასაც ყველაზე ხშირად უშვებენ ადამიანები, როდესაც საკუთარ თავს აჯერებენ, რომ ყველაფერს აკონტროლებენ და სხვებზე ჭკვიანები არიან.
დაუბრუნდეთ ისევ ნარკოკარტელის ბიჭებს. თავარია ისინი არ გააღიზიანო. ზედმეტი ცნობის მოყვარეობით, თვალებში ყურებითა და დაბნეულობით. ეს ქალაქი, ანუ ბოგოტა, მართლაც რომ მახეებით არის სავსე, ძალიან საშიშია. ყოველი ფეხის ნაბიჯზე ყურადღებაა საჭირო. აქ განსაკუთრებით გამოუცდელი მოგზაურები ზარალდებიან. მაგალითად, არასდროს უნდა ჩაუჯდეთ ტაქსის მძღოლს ქუჩაში. ქუჩაში რომ ტაქსის მძღოლს, იმიტომ რომ ხშირად ეს ტაქსები ბანდიების, ანუ ბანდფორმირებების მიერ არის გაკონტროლებული. შეიძლება გაგიტაცონ, გაგძარცვონ, მოგკლან, ასეთი შემთხვევებიც არის. ასევე ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ კოლუმბიელ ქალებთან, რომლებიც მართლაც რომ ძალიან მიმზიდველები არიან. მარტივად შემოდიან კომუნიკაციაში, მარტივად მოყვებიან ყველაფერზე, მაგრამ ისინიც ბანდიებთან, ბანდფორმირებებთან არიან ხშირ შემთხვევაში დაკავშირებულები. საკმარისია გახვიდეთ კლუბიდან, ბარიდან, გარეთ, ან მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიმე კრიმინალური სინდიკატის ჯგუფი დაგხვდებათ. ბევრი ვარიანტია რა შეიძლება დაგემართოთ და არც ერთი ვარიანტია მაინც და მაინც კარგი. არასდროს უნდა დატოვოთ, უმეთვალყურეოთ თქვენი სასმელი ასევე. არის შესაძლებლობა რომ იქ სკოპოლა მინი ჩაგიყარონ, ნივთიერება რომელიც გაგთიშოთ. ფრთხილად უნდა იყოთ შემთხვევით ასე ვთქვათ კავშირებთან ქუჩაში. ადამიანი მოდის, გიწევს საუბარს და დიდი შანსია ეს ადამიანი გოგონა იყოს არასრულწლოვანი. და ვერასდროს მიხვდებით რომ ეს გოგონა არასრულწლოვანია, იმიტომ რომ კოლუმბიელი ქალები ძალიან დიდებად გამოიყურებიან ასაკობრივად. მაგალითად 16-17 წლის ბავშვი შეიძლება გავდეს 27-28 წლის ქალს. მათ პოლიცია და ნარკოკარტელი აკონტროლებთ და დიდი შანსია სერიოზულ შარში გავყოთ თავი. ამიტომაც ფრთხილად უნდა იყოთ. ასევე უნდა გამოიჩინოთ განსაკუთრებული წინდახედულობა ტინდერის გამოყენებისას, იმიტომ რომ აქ ეს აპლიკაცია პირდაპირი ხაფანგია. მომხმარებლების დაახლოებით 60-65% ქალებს გულისხმობ. დაკავშირებულები არიან კრიმინალურ ჯგუფებთან. ასე რომ, მეგობრებო, გასათვალისწინებელია ეს დეტალები ამ ქალაქში ჩამოსვლისას და კიდევ ერთი, აქ შეამჩნევთ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც ნარკოტიკული ნივთიერების თრობის ქვეშაა. და როგორც მოგხსენებათ, ამ ქვეყანაში კოკაინი ძალიან მარტივად არის ხელმისაწვდომი, თუმცა არის კიდევ ერთი ნარკოტიკული ნივთიერება, რომელსაც ბასუკოს ეძახიან, ეს არის ნარკოტიკი მდაბიოებისთვის, რომელიც ადამიანებს, როგორც ადგილობრივები ამბობენ, დემონებს უღვიძებს. ამიტომაც არის ამ ქვეყანაში, ამ ქალაქში განსაკუთრებით მაღალი დანაშაულის დონე. ბოგოტას უკეთ გაცნობის შემდეგ მისი ყველაზე სახიფათო უფლისკი სიუდად ბოლივარისკენ გავეშით. ეს არის ადგილი, სადაც არასდროს და არავითარ შემთხვევაში არ უნდა წახვიდეთ მარტო. ეს სიუდად ბოლივარია, ბოგოტას და სამხრეთ ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე საშიში ადგილი.
დასახლება, სადაც შემთხვევით ვერ მოხვდები, იმიტომ რომ ძალიან გრძელი გზა უნდა გამოიარო. გარდა ამისა, აქ მარტო არ უნდა შემოხვიდე. მე მაგალითად ჩემს მასპინძლებთან ერთად ვარ. დიდად არ ვენდობი მათ, მაგრამ წინასწარ შეთანხმებული გეგმის მიხედვით მოქმედებს. ეს არის ადგილი, სადაც ადამიანები ყოველგვარი შეფარვის გარეშე იარაღით გადაადგილდნენ. და ამას ეთნომოგვენებით ვნახავთ. ეს არის ადგილი, სადაც ადგილობრივი დამნაშავეები აფარებენ თავს და პოლიცია მაინც და მაინც არ იკვლევს თავს მათი დაპატიმრებითა და დევნით. ეს არის ადგილი, სადაც 14-15 წლის დაქირავებული მკვლელები მოძრაობენ. და შეგახსენებთ ერთ ამბავს, რამდენიმე კვირის წინ კოლუმბიაში პრეზიდენტობის კანდიდატს ესროლეს და იცით ვინ გააკეთა ეს 15 წლის ბავშვი. Ciudad Bolívari ნამდვილი სამოთხეა ორგანიზებული დანაშაულისთვის და ბანდფორმირებებისთვის, პანდიებისთვის. აქ დაახლოებით 10-მდე დანაშაულებრივი ჯგუფი ფუნქციონირებს და მათი გავლენა მთელ ბოგოტაზე ვრცელდება. ისინი ერთ დიდ ნარკოკარტელში ერთიანდებიან, მათი მიზანი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ ნარკოკარტელის გავლენების გაზრდა და ფულის შოვნაა. ისინი ძირითადად 20-დან 25 წლამდე, 20-დან 27 წლამდე ახალგაზრდებით არიან დაკომპლექტებულები და მიზეზი იმისა, თუ რატომ უერთდებიან ეს ახალგაზრდები ბანდფორმირებებს, ძალიან ტრივიალურია. ფული, ძალაუფლება და პირდაპირი წვდომა ყველაზე ლამაზ ქალებს. ახალგაზრდები აქ მუშაობას სტაჟიორებად იწყებენ, ანუ ნარკოკურიერებად და შემდეგ ნელ-ნელა ადიან იერარქიულ კიბეზე. თუმცა როგორც გითხარით, მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა მაინც და მაინც გრძელი არ არის. ¿Por qué la gente se une a una pandilla? La gente se une a las pandillas en estos barrios populares prácticamente por la falta de oportunidades de educación, puesto de que muchos de estos niños nacen en familias disfuncionales, nacen en familias sin papá o nacen sin mamá, que de pronto los abuelos tienen que criarlos y de pronto pues por el trabajo de las personas los niños quedan mucho tiempo pues volando y pues el vecino, la droga se encuentra a la orden del día, las pandillas también se encuentran porque son mismas personas que nacen a hacerse o lo desaparecen. ¿Con qué frecuencia matan los pandilleros? Es imprevisto, eso en cualquier momento puede estar cayendo, lo que pasa es que acá las noticias no lo cuentan. Pero pues cuando hay guerra de pandillas son 10, 15, 20 muertos por lado y lado y eso no sale en las noticias. ¿Existe un código de conducta? Por ejemplo, un pandillero nunca matará a una mujer o a un niño. Pues el pandillero de cierta manera protege su integridad, protege su vida de pronto de las personas con las que quiere enfrentarse, pero de cierta manera tiene su regla de oro mucho y es respetar a la mamá y a su familia, proteger. Y si un joven de 14 años quisiera unirse a una pandilla, ¿qué le dirías? Estudie, capacítese, lea, busque oportunidades importantes porque la delincuencia, la drogadicción nos llevan sino al cementerio o a la cárcel. Y última pregunta. კოლუმბიის კარტელები პასუხისმგებელნი არიან შეერთებულ შტატებში. კოკაინის ყველაზე დიდი ბაზარი მსოფლიოში მოხმარებული კოკაინის 90%-ის ექსპორტზე, რაც წელიწადში დაახლოებით 1040 ტონა მაღალი ხარისხის კოკაინს შეადგენს. კოლუმბიაში კოკაინის ვაჭრობას წელიწადში 40 მილიარდი დოლარი მოაქვს. 1 კილოგრამი კოკაინის წარმოებისთვის კარტელები ფერმერებს დაახლოებით 127.5 დოლარს უხდიან. 1 კილოგრამი კოკაინი 125 კილოგრამი კოკას ფოთლებისგან მზადდება. გადამუშავების შემდეგ ეს 1 კილოგრამი კოკაინი კოლუმბიაში 2270 დოლარი ღირს, შეერთებულ შტატებში 60.000, ხოლო ავსტრალიაში 235.000. თავის დროზე პაბლო ესკობარი და მედელინის კარტელი კვირაში 420 მილიონ დოლარს გამოიმუშავებდა და თანასწორობის 70-იან 80-იან წლებში. დაახლოებით 50 მეტრში აქედან 2023 წელს სატანებმა
რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ბანდფორმირება ამ უბანში, 5 არასრულწლოვანი მოკლეს წამება. მიზეზი რა იყო? ბევრი ნარკოტიკი მიიღეს და შემდეგ გააკეთეს ის, რაც გააკეთეს. ზოგადად ამ საზოგადოებაში პრობლემა ისაა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი კლავს და დანაშაულს ჩადის არა უკიდურესი სიღარიბის, არამედ სიამოვნების მიღების გამო. ეს არის ადგილი, სადაც სიღარიბე ფეხის ყოველ ნაბიჯზე იგრძნობა. თუმცა რიოსგან განსხვავებით პოლიცია ალაგ-ალაგ მაინც შეიმჩნევა. აქ შემოსვლის წინ ჩემმა მასპინძელმა გამაფრთხილა, რომ ღირებული არაფერი გამეკეთებინა, არც ყელზე, არც ხელზე და თავი შემეკავებინა მობილურის ამოღებისგან, იმიტომ რომ აქ საშუალო შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე დაახლოებით 500-600 ლარია. და ერთი შეხედვით არც თუ ისე ღირებული მობილური ტელეფონიც კი ამ ადამიანების სამიზნე. ყველგან სადაც სახელმწიფო სუსტია, ასეთი სუბკულტურები იქმნება, რომლებიც რაღაც დაუწერელი წესებით იმართება. მოკლედ ამ ქუჩებს მთლიანად ნარკოკარტელი აკონტროლებს, რომელიც პრინციპში რომლის ინტერესებიც აი ამ ბანდიტების მიერ არის დაცული. ზოგადად როგორ მუშაობს სისტემა. კონკურენტი ბანდფორმირებები, ანუ ბანდიტები ერთმანეთს ებრძვიან, თუმცა როდესაც საქმე ნარკოკარტელს ეხება და ნარკოკარტელის ინტერესებს ისინი ემორჩილებიან. იმიტომ რომ ეს ფულის შოვნის საუკეთესო საშუალებაა და ამასთან ერთად ნარკოკარტელი გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე ნებისმიერი ბანდია. აქ ნებისმიერი სახის საქმიანობის დასაწყებად ბანდიას ნებართვა გჭირდება. მოგატყუებთ რომ გითხრათ, რომ ვიცი რომელი ნარკო პროცესორიდან რომელი ბანდია მართავს აქაურობას, თუმცა ფაქტია რომ ისინი თითქმის ყველგან არიან. საღამოს იმ ბარში წავედი, სადაც სიუდად ბოლივარის ერთ-ერთი ბანდია იკრიბება. მასპინძელმა იქ კამერით შესვლის ნებართვა არ მომცა. ბარში ძებნილები, ბანდის წევრები ერთობიან და კამერის დანახვაზე გაღიზიანდებიან. ყოფილხართ ისეთ ბარში, რომელიც სავსეა, მაგრამ ალკოჰოლს მხოლოდ თქვენს ვამთ? მე კი. ყველა ყავას ენერგეტიკულ სასმელსა და წვენს ვამდა. სასმელისგან თავშეკავების მიზეზი მათი ჯანმრთელი ცხოვრების წესი არ იყო. ყველა ნარკოტიკს იღებდა. გარდა ამისა, არასდროს მინახავს ამდენი იარაღი ერთი. კოლუმბია უცნაური წესების ქვეყანაა. მართალია ახლა კარტახენაში ვარ, ამ ქვეყნის ზღვისპირეთში, თუმცა ის ამბავი კითხვა, რომლის გაზიარებაზე ახლა თქვენთვის ვაპირებ, დედაქალაქთანაც არის დაკავშირებული. კარტახენასა და ბოგოტაში არის ადგილი, რომელიც ცნობილია როგორც მეძავეთა გამზირი. ნუ ხვდებით ალბათ რატომაც ქვია ასე, თუმცა ეს ადგილი იმით გამოირჩევა, რომ აქ დანაშაულის დონე, ძიმე დანაშაულს გულისხმობ, არის უკიდურესად დაბალი. ყურადღება, შეკითხვა. რატომ არის ამ ორ ადგილას დანაშაულის დონე უკიდურესად დაბალი? სწორი პასუხის ავტორს კარგ კუბურ სიგარას ან ვისკის გაუგზავნით. თუ ჩემი სტუდენტი იქნება, საბოლოო გამოცდიდან გავათავისუფლებ. სამართლიანია, ხო? და კიდევ ერთი პასუხს ვერ იპოვით ვერც ხელოვნურ ინტელექტში და ვერც Google-ში. ეს არის ყველაზე კარგი ნაწილი ამ კითხვის. ესეც ასე ჩემი მოგზაურობა ბოგოტაში სრულდება. ყველაზე მეტად რამაც აქ გამაოცა იყო მაინც ამ ადამიანების 16, 17, 18, 19, 20 წლის ბავშვების თვალები, რომლებსაც თითქოს დაკარგული აქვთ სიცოცხლის აღქმა და ყველაფერს ძალიან სასტიკ, არაფხიზელ პრიზმაში აღიქვამენ. პირადად ჩემთვის ძალიან მაგარი გამოცდილება იყო ბოგოტაში და უფრო კონკრეტულად სიუდად ბოლივარში მოგზაურობა. ჩემი აზრით არაფერი ეხმარება ადამიანს გაზრდაში ისე როგორც კომფორტის ზონიდან გასვლა და ცოტა გარისკვა. იმიტომ რომ რისკი ცხოვრების ნაწილი მგონია მე და რისკისთვის ყოველთვის თავის არიდება ისეთივე არასწორია, როგორც რაღაცის არ გაკეთება იმის გამო, რომ შეცდომა არ დაუშვა. მით უმეტეს ჩემი პროფესიისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ადამიანებთან კონტაქტი, იმის გაგება თუ რა მოწონთ, რა უყვართ, რა აშინებთ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
წინ ბევრად უფრო საინტერესო მოგზაურობები გველოდება. ბევრი ადამიანი მეკითხება თუ რატომ დავდივარ სულ ასეთ სახიფათო ადგილებში, სულ არ დავდივარ სახიფათო ადგილებში. ჩემი გასვლების 90% არის მაღალ განვითარებულ, ეგრეთ წოდებულ კარგ სახელმწიფოებში, თუმცა სიმართლე რომ გითხრათ, პირადად ჩემთვის ნაკლებად საინტერესოა იმის აღწერა თუ როგორ ვჭამ ვენაში პირობითად შტრუდელს ან სად ვირუჯები ვალეტაში. პირადად მე არასდროს მაინტერესებდა ამ პრიზმაში სხვისი ამბები და ვფიქრობ არჩევი მხრიდან იქნება საინტერესო ამ საკითხებზე ყურადღების გამახვილება. როგორც გითხარით, შემდეგი მოგზაურობები კიდევ უფრო საინტერესო იქნება, მიწევს გასვლა ჰარვარდის უნივერსიტეტში, სადაც ლექციები უნდა წავიკითხო, მოგიყვებით მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტის ყოველდღიურობის შესახებ. ასევე მინდა ნიუ-იორკში წაგიყვანოთ და გაგაცნოთ ადგილობრივი უსახლკაროები, ძალიან საინტერესო ადამიანები, რომლებსაც ყველაფერი ჰქონდათ და ყველაფერი დაკარგეს. ასევე ბელგრადში მსოფლიოს ყველაზე სასტიკი და დაუნდობელი საფეხბურთო ფანები, სრვენა ზვეზდას ულტრასები მინდა გავიცნო ახლოს თქვენთან ერთად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წვიმაც წამოვიდა, გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო, დაეხმარეთ YouTube ალგორითმს, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა უკვე გაინტერესებთ.